მამიდაშვიდან დარჩენა და დედაშვიდან დარჩენა გახსოვდება. ხო და იქა რჩებოდი მაგას ვინ იყო ეგაც იმათკი? გადავაწეროთ, რასაც ეს დაფაზე მეუთხარი. რა უნდა იყოს? საქართველოს დამსახურებული ინჟინერი სერგო აბზიარიძე. რა ქამკასო მეუთხარი. ეგეო რა ხებაზე. სატრაქტორო ქარხანა აშერა. სასმელი ხო ახლა სასმელი გია ჩემო თემო ჩემო დათო რა ბიჭებო ფუძების მეზობლად მოდი რა აი იმ უფროსი თაობის ხალხს გაუმარჯოს რომლებიც დღეს ჩვენთან არის ჩემ გიგლაბიძეს გაუმარჯოს ჩემ დემურმონიავას გაუმარჯოს მადლობა мама ჩემი რო ამაყობს რომ დემურმონიავა იყო მისი ძმაკაცი რა ბატონო ასე და როგორ უყარდა გოგი დოლიძეს დემურმონიავა გიგლაკებურძალიძეზე ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ მამაჩემი არ ეცნობა გიგლას, ისე ვთქვა, ახლოს როგორ ვთქვა დემურმონიავას, იმიტომ ერთი სასტავი იყო რა. ხო, დემური და მამაჩენი ერთად წავა. არა, ხო, ამას არა, ამას გეუბნები რა. ჩემი დემურის შობლები, ჩემი გივიბიძია. გივიბიძიას იმდენად არა და დოდო დეიდას მისულს ენაცოლო, ჩემი და ფებს რომ ნახეთ კიდევ აგი. ხო, ხო, ეგერი მეობა ოთარმანფორია და ბონდონეგები თქვენ აღარ ბონდო ბიჭო აუ რა кай კაცი სიმონ ერთხელ თუ ორჯერა ვარ იმ კაცთან შენახვედრი მაგათ ოჯახში აგი ეს მეტი არ არის არა მაგათ ოჯახში არც ერთ სხვა ჩორის იყო შენ რო დათო მამუკას ძმებს მე არ ვიცი ეს მამა არ ჩვენ ვიცნობ მამუკას მამუკას მიკიდე და არც მამუკა არის არა ხო და არა და არა არის ხო არა ხო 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 გეუბნებით ერთი სასტავ მაგეთან შეძლავშა ჩემისა ბონდომ რო უთხრა ძოს გაშალე ახლა პურმარილიო და ეგი ჩემი გოგის ბიჭიაო და ხო ტოლია ხო ბიჭო ბონდო აა ბიჭო რა кай კაცის ხო ამონჯახის დაგრევა ესე არ გინდა მიცე მოდი მითხარი რომ არ მინდა მიცე მოდა დამეხარო ხო ახლა უჯახა ვინა ხო არის ოცილარი არ უნდა ხო დედამისა ნახულობს სახში არ ვენის ხო მამუკა ბაჟო გასკვირა არ ნახულობს რა სასაფლაოზე ჩამოსული იყო აგნომაზე და სასაფლაოზე кай კვირელს არ გამვიდა და ორშაბათს შეძლოს მოცაო რა ვიდა სასაფლაოზე არ დავიყვანო ბიჭო ბიჭო ვერ მე და გიგლა ვარ ერთი-ერთი მომხარე გაგიშვა. ამან დაძა მანქანაზე მევიდა 10. ისე ამან მომიყვა, ხო? შვამდი თუ და მე. ნახევარ საათში მევიდა ხახალაიშვილის. შემომიტრია და შემოდა ეგ. შემომიტრია და შეგანდონო. ესე დედრიო. 5 ლიტრიან ბინას რო გაძლებსო, გამაგები 1 ლიტრიო. 20 და ხო იცამე 5 ლიტრიან. 20 მე გეტანა, სამეთქვა რა იყო, მაგას გადამოვთხა. მაგრამ ხო და გიორგი. მიტრიაზე უკან და დაურეკ ემას ტელეფონით მომიტანა ბინოს. ისე ცოტა მაგარია. აუ, ესე იგი ისე მწყდება შვიათ გულის იმ მამის საფლავს ვიცავარ. მე დიმას ვაგინებიჩი და შვილას ვიცავარ. ისე მწყდება, ისე მწყდება. როგორ არ გამაგებინეთ ხოდა? კაცმა რომელმაც უჭო კაკოსი ყოლვი გადმოიტანა ჩვენ ურთიერთობაში. ბიჭო, აბარა. ჩვენ სიყოლოში გადმოიტანა ეს ურთიერთობა და გადმოიტანა შეგნებულად გადმოიტანა. რა პროსტო გავიხან დიმას ვაგინე. დიმა მუტა. დებინს და მარა იტალიაში იყავი შეკარმოტყულობა და არ იყავ შენ საქართველოში კაცო. იტალიაში იყავი. დიმა რა უთხრა ცი? დიმა რა უთხრა ცი? ნუ სამო გიგლაბიძია. შემოუტყია და ას. კები და რასტო ახლა შენ ჭუის დარეგება მაკლია. შენ მოგვითხარი დაუბანელი კარიერ სტრაკიო და აგინა დიმას. იმო ედა და ამ ფოტო. სობრიოსი. ხო. მე. ო, ხერთახსოს რომ მოდეს ონა იყოს. აკოს იგივე იყო გასვენება რა ფრაზე რა მაგრამ 14 ივლისი იყო ერთ თვით რა 14 ივლისი იწვის და ხო
და იმ დღეს იყო პატაია ჭეშვილის დაბადების დღე თან. სონაიოს თემო. ხო. ჩვენი გადაწყვეტილება. და ჩამოვედი რაზეა ლაპარაკი შეჩემა. და თემური ერთად ვიყავით და რაღაცა და მე ეს სასაფლაოზე ჩამოვედით და ეხა იქ კელეხი რა ამას კაგოს კელეში მე დავძე მე წავედი ჭეშვილებში რაცა პატარა იგი იყო და რო დავთვერე ხო? რო დავთვერე მე წამოვედი თქვენ. ამოვედი სინო თრალი გახეული და დედაშენი ნახე ნახე და გილა მე ვიკითხე და წინავს აა გაუძოს მე მე თემური მომაკითხა ისე და ამერიკა მოძულზე ჩამოდიო და просто არ არსებობდა ჩემო ვალერი იმიტომ რომ მე თქვენ ოჯახში იმხელა სიტყვა ნახე იმხელა სიყვარული და იმხელა დამოკიდებულება რასლა აი რაღაცას მოგიყვები ხა დედაშენი ერთი ერთი დავადებისგან პირველი თებერვალი არის ამის და დედამის დავადებისგან а ესე იყო რაღაც ეგ იყო და კაკოია აი ეხა რომ ზვიად უნდა დავნიშნო თამადა თუ დავამიღე თავი მე შენ სულელი ხარ ხო ბიძო აშვა მე რაშო აუ გიგლა აი ზვიად ჰე მოდი შვილო მოდი აუ ბიძე აუ ხოდა მაშინ იყო აი დღესაც ვიხსენებ აი ამ ისტორიას რა რომ ერთიქა რომ დავლიე ხო კაკოს ეუბნები რომ კაკო მე ვთქარი ეს ვინო რაღაცა სვანაერი ვინო თქო და ბიჭო, ჩემი ფეხით ამაქო დაწურული კაკო მეუნება და ვაი მე მეთქე კაკოი არ გამიბრაზდეს. მე ვთქვი და კაკო მეთქე შეფეხებს პატივს წე, მაგრამ ბიჭო, მაღაზი არ არის, სადმე? შე, ვალერი. მაღაზი არა, სადმე ვთქვი? ბატონო, კაციტელი რო ერთი ორი ბოთლი? ხო, ანდრო გიცხო. გააგზავნა ვიღაც ოფიციანტ და ორი ბოთლი. ხო გასულს ორი ბოთლი კაციტელი. ვინ არის არცერ ბატონო? რა უბრალოდ ვერ შვამ რა. დილას მოახდო კაციტელი. ვალერი მოიტანეს. დამიდგეს და ის უბრალოდ ჩავატარე რა და რაზე ლაპარაკი და